სატელევიზიო სეზონის დასაწყისში გამოგვჭა ერთი ამბავი, რომლითაც BMG მლამის კარგი ამბები გახსნა იანვარში და აგერ გატყობინებ. ცოტა სოფლიო რესტორნების დაჯილდოება, მე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არსებობს, World Restaurant Awards, რომელიც ამერიკული კორპორაცია AMG-ს დაფუძნებული ორგანიზაცია გახლავთ. მოკლედ, კახეთში, სოფელ ტიბაანში მდებარე ჯონ უდერმანის რესტორანი გიჟი ბროწეული სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო რესტორნად დასახელდა და სოფლიო რესტორნების დაჯილდოება პირველ ცერემონიას პარიზში 18 თებერვალს გამართავს. გამარჯვებულები გამოვლინდებიან 11 კატეგორიაში, მათგან ერთ-ერთში Off-Map Destination-ში 28 ნომინანტი შორის კახეთში ტიბაანში მდებარე რესტორანი გიჟი ბროწეული დასახელდა. რესტორანი, რომელიც 2016 წლის გაზაფხულზე გაიხსნა, ის უდერმანის ღვინის მარნის თავზე მდებარეობს. რესტორნის გარშემო ვარდისფერი კაციტელის ჯიშის ვენახია გაშენებული და ჯონ უდერმანი, არ ვიცი თუ არიცით ეს ისტორია, საქართველოში 1995 წელს ჩამოვიდა, დღეს ის ერთ-ერთი წარმატებული მეგვინე და რესტორატორია. მის პროექტებს შორის არის ვინო ანდერგრაუნდი, აზარფეშა, აგერ ბატონო თავად გიჟი ბროწეული. მოკლედ, წარმატებები მეგობრებო და მადლობა თქვენ რომ ხართ ესეთები. ამერიკიდან კიდევ მაქვს ამბები მათთვის, ვინც არ იშლის თავისას და არ ტკბება მხოლოდ და მხოლოდ იმ წარმატებებით, რაც და იმ სასახელო ამბებით, რაც იგივე თუნდაც ჩვენს გამორჩეულ ნინო ზამბახიძეს უკავშირდება, რომელიც ამ გუნდის წევრია და ჩვენ ვამაყობთ მისი არსებობით დღეპირველიდან, როცა ფერმერთა ასოციაციის პრეზიდენტი რიგითი BMG-ის სტატუსით შრომობ ჩვენთან ერთად. თუმცა ნინოს თემას კიდევ დაუბრუნდები, მაგრამ როგორ დაპირებული ამბები ამერიკიდან 9 თებერვალს ლოს-ანჯელესში წლის საუკეთესო კინონამუშევრები, განსაკუთრებული მიღწევები და ამ დარგში მოღვაწე გამორჩეული კანდიდატები გამოავლინეს. გიორგი შველიძე, ამერიკის კინემატოგრაფის და საზოგადოების, ეს არის ASC-ის ჯილდო, წარადგინეს სწორედ ზაზა ხალვაშის ფილმისთვის ნამე. ამერიკის კინემატოგრაფის და საზოგადოების ჯილდო განსაკუთრებული განსაკუთრებული მიღწევებისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული დიდი ღონისძიება კინემატოგრაფიაში, რომელიც დარგში წლის საუკეთესო ნამუშევრებს, ადამიანებს და პროფესიონალებს ასახელებს. კინემატოგრაფისტთა ასოციაციის 23 დაჯილდოებაზე ფილმს Cold War თეატრალური სურათის პრიზი გადაეცა, ხოლო რაც შეეხება აი სატელევიზიო ნაწილს, აქ პრიზი ჯონ ჯოფინმა და ადრიანო გოლდმანმა აიღეს სურათისთვის Beyond the Crown. მოკლედ, გიორგის, აგერ ჩვენ საამაყოს გიორგი შველიძეს განსაკუთრებით მინდა ყველაფრისთვის მადლობა გადაუხადო პროფესიონალიზმისთვის და რაც თავარია დამსახურებული აღიარებისთვის და კიდევ ერთხელ რომ გავითქვა სახელი თავის სამშობლოს საქართველოს. გიორგიზე აქვე გამახსენდა ერთი ამბავი, რომელიც ასევე BMG მოამზადა, დისის კუთვნილი აქვამენის შემოსავალმა ფილმი, ვინც ჯერ არ გინახავთ, გამოდის რომ წვლილს არ შეგიტანიათ იმ შემოსავალში. მოკლედ, აქვამენის შემოსავალმა მსოფლიოს მასშტაბით მილიარდ დოლარს გადააჭარბა უკვე მაშინ, როდესაც მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს თანხა 325 მილიონში ადგენს. Forbes-ის მიხედვით არსებული თანხა DC-ს მიერ გადაღებულ ნამუშევრებში ყველა რეკორდს ხსნის. Screen Rent-ის ინფორმაციით მეორე ადგილს Wonder Woman იკავებს 121 მილიონი, თუმცა Aquaman-ის ასეთი დიდი შემოსავალი არც მეტი არც ნაკლები მაინც ჩინეთის ბაზარზე მიღწეულმა წარმატებამ განაპირობა და სწორედ იქ არის ყველაზე კრიტიკული მდგენელი იმ მილიარდიანი შემოსავლისა. ასეთი ამბები არის Aquaman-ის თავზე. მაგაზე ნაკლებ შემოსავლებს არ გისურვებს არც თქვენ და არც ჩვენს ოჯახებს. არც ეს არის პროლოგისთვის სრულად, სამშაბათის პროლოგისთვის სამშაბათის საკმარისი ამბები ამერიკიდან მაგარ ქართველებზე და საამაყო მამულიშვილებზე. ზამბახამ მაგრად გახსნა ეს სეზონი ამერიკიდან ტრამპთან სტუმრობით და ძალიან ბევრი თემით, რომელიც მოაქვს საქართველოში ტრადიციულად. კიდევ ერთ საოცარ ქართველზე მინდა მოგიყვეთ, მოცეკვავე ქართველი. ესე მოიხსენიებენ ავსტრიის მოქალაქეობის მქონე 20 წლის ქართველ კალათბურთელს გიორგი ბეჟანიშვილს, რომელიც შეერთებული შტატების კოლეჯების ლიგაში სრულიად ფენომენალურ თამაშს აჩვენებს.
ახალგაზრდა ფრეშმენმა აქ ვინ პირველწლიანებზე ანუ საუბარი კარიერის საუკეთესო მატჩი დახლობით აი ამ დღეებში ჩაატარა რამდენიმე დღის წინ როცა მისმა ილინოისმა ოვერტაიმში ერთ-ერთ გუნდს რადგერს თუ არ ვთები ზლია გიორგი 36-წუთში 35 ფულად ჩააგდო და ეს არ არის უბრალოდ ეს არის გამორჩეული იმითი რომ მან უნივერსიტეტის რეკორდი დაამყარა და ამითიც გახდა ამ შემთხვევაში შეერთებულ შტატებში ადგილობრივი მედიის ყურადღების ცენტრში აღნიშნული წყალობით ბეჯანიშვილის გუნდმა პირველწლიანებისთვის სხვათა შორის ამ რეკორდით მან ამერიკელი დეონ ტომასის მიღწევა გადაფარა რომელმაც ჯერ კიდევ 90 წელს მისმა ვინსკონსინმა 35 ფულა მიითვალა მოკლედ დღეს ქართველია უკვე რომელმაც 19 წლიანი ეს შედეგი სრულად გადაფარა და მისი სახელი და გვარი დაიმახსოვრეთ გიორგი ბეჯანიშვილია წარმატებები გიორგის და აგერ ბარემ სამდღიანი დაგვიანებით უკვე ტელევიზიითაც უგოცავს კარგ ადამიანს ახლობელს და BMG-ს დიდ მეგობარ ზაზა ფაჩულიას დაბადების დღეს წარმატებები ჩვენს მაგარ კალათბურთელს მოქალაქეს და ჩვენი საზოგადოების ღირსეულ წევრს ისე ამ კალათბურთის გახსენებაზე აქ უკვე ცნობილია რომ საჩო 17 თებერვალს გამართება NBA All-Star და მასში მონაწილეობას 27 კალათბურთელი მიიღებს. სასტარტო ხუთეულები უკვე ცნობილია და იგი შემდეგნაირად გამოიყურება. LeBron James-ის გუნდი იქნება Kevin Durant-ი, James Harden-ი, Kyrie Irving-ი, Kawhi Leonard-ი, Giannis Antetokounmpo-ს გუნდი კი Stephen Curry, Joel Embiid-ი, Paul George-ი, Kemba Walker-ი. მოკლედ აღსანიშნავია რომ ESPN-ის მიხედვით ამ 10 მოთამაშის, ვისაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, წლიური ანაზღაურება $271 მილიონია, რაშიც მხოლოდ კლუბებიდან აღებული თანხები შედის, მეგობრებო. 27-ვე კალათბურთელის ანაზღაურება კი ჯამურად თითქმის $599 მილიონია. გარდა ამისა, წელს გამონაკლისის სახით All-Star-ზე Dirk Nowitzki და Dwayne Wade-იც მიიღებენ მონაწილეობას, რადგან ორივე მათგანი ვინც არიცით კარიერის ბოლო სეზონს ატარებენ. ტოპ 10 ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი კალათბურთელის სია კი აი ასე გამოიყურება. Stephen Curry, მისი შემოსავალი $37,400,000, აბატონო. Russell Westbrook-ი $35,600,000, Chris Paul-ი $35,600,000, James Harden-ი იგივე თანხით $32,000,000 მიითვალა Blake Griffin-მა, Gordon Hayward-ის ანგარიშზე $31,200,000, Kyle Lowry-ს $31,200,000, Paul George-ი $30,000,000, ისევე როგორც Michael Conley და Kevin Durant-ი $30,000,000 ჯერდება შემოსავლის სახით წლიურად. აი ესეთი ამბებია. კალათბურთელები ჯერჯერობით ესეთ შემოსავლებს ვერ აჩვენებენ, მაგრამ საკმაოდ კარგი მაჩვენებლები აქვთ არაფინანსური თვალსაზრისით ჯერჯერობით, მაგრამ ეს ყველაფერის დაწუნებული ვარ წინა აქვს ძალოსნობის საერთაშორისო ფედერაციის ვებგვერდზე არის დასრულებული გამოკითხვა საქართველოსია საუბარი 2018 წლის საუკეთესო ძალოსანი ქალბატონის და მამაკაცის გამოსავლენად ამ გამოკითხვაში 30000-ზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა მამაკაცებს შორის საუკეთესოდ როგორც მოსაოდნელი იყო ქართველი სპორტსმენი ლაშა ტალახაძე დასახელდა მან დაახლოებით თორთები 17800 ხმა მიიღო მეორე ადგილზე სოხრაბ მორადი გავიდა ირანელი და ინდონეზიელი ეკო იული ირივანი მესამე ადგილზეა ქალებს შორის საუკეთესოდ ესპანელი ლიდია ვალენტინი დასახელდა რომელმაც 13000 ხმა დააგროვა ესეთი რაღაცა ცოტა სპორტულ გამოჯანსახებელ კულტურული შესავალი გამომივიდა, იმედია საინტერესოც იყო, მაგრამ ამასობაში ცოტა უფრო დეტალურ ბიზნესზე და ეკონომიკაზეც გადავიდეთ. საქართველოს ევროპის საინვესტიციო ბანკს აგროსექტორისთვის გამოყოფილი 100 მილიონი ევრო უკან დაუბრუნა. თანხა პროექტ სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოების გადამუშავების რეალიზაციის ჯაჭვისთვის უნდა დახარჯულიყო, როგორც გითხარით შესავალის ჰედლაინებში, თუმცა ქვეყანა ფინანსურ ხელშეკრულებაზე უარს ამბობს და საკითხი განსახილველად კანონმდებლებს გიორგი კაკაურიძემ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარუდგინა. კაკაურიძის ინფორმაციით, მიუხედავად სოფლის მეურნეობის სამინისტროს ძალისხმევისა, კომერციული ბანკები სავალუტო რისკებს
საავადმყოფო რისკების დაზღვევა, საავადმყოფო რისკების ვალდებულება ვერ აიღეს და შედეგად ფერმერებისთვის სესხი ევროში 8-9%-იანი განაკვეთით გამოდიოდა. რაც რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში არ იყო მიზანშეწონილი და მთავრობამ გადაწყვიტა აღნიშნული სესხი გააეუქმებინა. ცოტა რეიტინგებიც ევროკავშირის პალატამ, რომელიც ბიზნესისთვის საუკეთესო ქვეყნების სიას ყოველწლიურად აქვეყნებს, სხვა დანარჩენებთან ერთად საქართველოს შედეგებიც გამოაქვეყნა. ამჯერად იმ ქვეყნებს შორის მოვხვდით, რომლის პოზიცია წინა წელთან შედარებით ყველაზე მეტად გაუმჯობეს და საინვესტიციო მიმზიდველობით საუკეთესო ქვეყნების გამოსავლენად ქვეყანაში კვლევაში მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთებისა და საერთაშორისო გამჭვირვალობის კორუფციის აღქმის ინდექსები არის გამოყენებული. საქართველოს სიაში მე-16 ადგილზე გახვალთ 71 ქულით. 2019 წლის რეიტინგში საქართველოს სარეიტინგო ქულა გაუმჯობესებულია 2 პუნქტით. რეიტინგში 100-დან 86 ქულით პირველ ადგილს დანია იკავებს. და სამეულში ასევე შედიან ნორვეგია და შვედეთი. ჯამში ამ რეიტინგში, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, მსოფლიოს 46 ქვეყანაა შეფასებული. რეგიონის ქვეყნებს შორის საქართველოს საუკეთესო შედეგი აქვს. შედარებისთვის თურქეთი აი 34 ადგილს იკავებს, სომხეთი 39-ეს, ყაზახეთი მე-40 ადგილს დასჯერდა, რუსეთი 42-ეს, აზერბაიჯანი 44-ეს, ბოლო პოზიციაზე კი უკრაინა იმყოფება. კიდევ ერთი ამბავი ევროპიდან ანტიმონოპოლიურ ღონისძიებებზე ევროკომისიამ ფრანგული გიგანტის ალსტომის და არანაკლებ გიგანტის გერმანული სიმენსის შეწყმა დაბლოკა. მოკლედ 6 თებერვალს ევროკომისიამ ოფიციალური პრესელიზით დაადასტურა აღნიშნული გადაწყვეტილება, სადაც ასაბუთებს, რომ შეწყმა დაარღვევს კონკურენციას სწრაფმავალი მატარებლების და შეტყობინების სისტემების ბაზრებზე. ევროკავშირის კომისარი კონკურენციის საკითხებში მარგარეტ ვესტაგერი მიიჩნევს, რომ მილიონობით მგზავრებისთვის ევროპაში, რომლებიც ყოველდღიურად გადაადგილდებიან სარკინიგზო ტრანსპორტით, მნიშვნელოვანია დაცული იყვნენ ფასების შესაძლო მატებით, რაც ალსტომ სიმენსის გაერთიანების შემთხვევაში დიდი ალბათობით მოხდებოდა. ბაზრის ორი უმსხვილესი მოთამაშის გაერთიანება მოასწავებს ფასების ზრდას, შეტყობინების და უსაფრთხოების სისტემებზეც ფასების ზრდას, რაც თავარია გადაიხედება ახალი თაობის სწრაფმავალი მატარებლების ფასები. აი ესეთი უმობელი დასკვნა არის ევროკომისიის პრესრელიზში, რამაც როგორც გითხარით, ფრანგული და გერმანული გიგანტების დაანონსებული ავტომის და სიმენსის გაერთიანება დაბლოკა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპს შიდა სტრუქტურული ცვლილებები ან კორპორატიული გამსხვილებები ჯერ ჩვენი მომხმარებლებისთვის არ დაუანონსებია კიდევ ერთ გიგანტ ტექნოლოგიურ კომპანიას, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანი ამბავი გაგვიზიარა, მინდა გითხრათ, სმარტფონების ჩინურმა მწარმოებელმა Huawei-მ, რომელმაც საკუთარი ძალების დემონსტრირება გადაწყვიტა და მუსიკალურ ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი დაუსრულებელი ნამუშევრის, ასე ვთქვათ, დასრულების გამოწვევა დაქცია. Classic FM-ი წერს, რომ Huawei-მ Schubert-ის დაუსრულებელი მუსიკალური ნაწარმოები დაასრულა და Schubert-მა მერვე სიმფონიის შექმნა 1822 წელს დაიწყო, თუმცა რიგი მიზეზების გამო ვერავინ მიხვდა, რომ შუბერტმა სამუშაო ბოლომდე არ დაასრულა. კომპოზიციის პირველი ორი ნაწილი დასრულებული, ხოლო ბოლო ორი ნაწილის ფრაგმენტები დაუსრულებელი იყო. სწორედ ამიტომ Huawei-მ გადაწყვიტა საქმეში ხელოვნური ინტელექტი გამოეყენებინა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კომპოზიტორ ლუკას კანტორის დახმარებით განხორციელდა. ირკვევა, რომ ჩინურმა კომპანიამ Huawei Mate 20 Pro-ზე ხელოვნური ინტელექტი გამოიყენა, რათა სწორედ ეს ახალი მელოდიები შეექმნა. ახალი კომპოზიცია ლონდონის კადოგანის ჰოლში 4 თებერვალს, მინდა გითხრათ, რომ უკვე შესრულდა. უფრო დეტალურად სულ რამდენიმე ხანში ვისაუბრებთ გალტენტაგარტის არაჩვეულებრივ წარმომადგენლებთან ერთად. მანამდე კი მათი ინფორმაცია და ანალიტიკა. გალტენტაგარტის ინფორმაციით, გასულ წელს საქართველოში 6 ბრენდული სასტუმრო გაიხსნა: Moxy Marriott-ი, რომელიც 130 ოთახს აერთიანებს, Ramada Encore-ი 152 ოთახით, Best Western City Center-ი 44 ოთახიანი, Best Western Premier-ი 104 ნომრიანი, Best Western Sairme და ხუთვარსკვლავიანი Radisson Collection-ი წინანდალში 120 ნომრით. ამასთან თუკი 2014 წელს საქართველოში 1623
სასტუმრო ნომერი ფუნქციონირებდა 2018 წელს, მეგობრებო. მათი რაოდენობა არც მეტი არც ნაკლები 3750-მდე არის გაზრდილი და ამას გალტენ ტაგარტის ანალიტიკაც ადასტურებს და სხვა შეიძლება მათივე პროგნოზით მოსალოდნელია სტუდენტების რაოდენობის მინიმუმ 11% ნახევრიანი ზრდა, რაც უკვე 5.3 მილიონ ვიზიტორს უდრის. ჩვენი პარტნიორების ცნობით გაიზრდება ტურიზმიდან მიღებული შემოსავალიც და იგი $3.6 მილიარდს მიაღწევს, რაც გასული წლის მონაცემებს 12%-ზე მეტით აღემატება. ბრენდული სასტუმროების ჩამონათვა სხვათაშორის უმაღლეს უახლოეს მომავალში. მემოპატიეთ ესპანური Iberostara Group-ი შეიძლება შეემატოს კომპანია საქართველოს პოტენციალი სააგენტოს წარმომადგენლება, აწარმოოს საქართველოში გააცნეს და შესთავაზეს აჭარის რეგიონში ინვესტირება უძრავი ქონების და სასტუმრო ინდუსტრიის მიმართულებით. ესპანური კომპანიის ინტერესის სფეროში შავი ზღვის სასაზღვრო ზოლზე მაღალი კლასის სასტუმრო შენებლობა Iberostar Group-ი 1956 წელს კუნძულ მალორკაზე ჩამოყალიბდა, მოღვაწეობს 20-მდე ქვეყანაში მსოფლიოს მასშტაბით და 100-ზე მეტი მაღალი სტანდარტების მქონე სასტუმროს ფლობელია. მიშკა ხიდურელი კი იზავდა იქ ახლა რაღაცას. ამასობაში საფინანსო ბაზარი ეს არანაირად არ არის კავშირში აწარმოეს საქართველოსთან. კიდევ ორმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ დატოვა. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Capital Credit და MBS რეგისტრაცია გაუქმდა და ლიკვიდაციის პროცესი დაიწყო. ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციების არაერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის დახურვა მოჰყვა. გასული წლის სექტემბრიდან 10-მდე კომპანიაა გასული უკვე ახალი რეგულაციების ფონზე, როგორც საბანკო, ასევე არასაბანკო სექტორში აქტიურად საუბრობენ სამუშაო ადგილების შემცირებაზეც. ეროვნული ბანკი სავალუტო ინტერვენციებს კი აგრძელებს. გუშინ გამართულ აუქციონზე ეროვნულმა ბანკმა კიდე $20 მილიონი შეიწყიდა. საშუალო შეწონილმა გაცვლითმა კურსმა კი შეადგინა 2 ლარი და 2 ლარი და 64 თეთრი. ეროვნულ ბანკს წლის დასაწყისიდან $120 მილიონი აქვს უკვე შესხედული და გაცხადებული აქვს რეზერვების შევსების პოლიტიკაზე. მთავარმა ბანკმა სავალუტო ფონდის მეტრიკის შეფასების ქვედა ზღვის, ანუ საუბარია 100-დან 50%-მდე მიზანზე განაცხადა. ამ დროისთვის ეროვნული ბანკის ცნობით საქართველოს რეზერვების შეფასებულია თორშტები 95%-იან ნიშნულზე. იმისათვის რომ რეზერვები 100%-იან ნიშნულს მიუახლოვდეს, ეროვნულმა ბანკმა კიდევ მინიმუმ $200 მილიონი, ცოტა მეტი, $220 მილიონამდე აქვს შესაწყვეტი.